საქართველოს საპატრიარქოში სასულიერო აკადემიისა და სემინარიის კურსდამთავრებული სადოქტორო ნაშრომის დაცვა გაიმართა. ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა სიმბოლური ქმედებების საღვთისმეტყველო ანალიზი. ასე ეწოდა თემას, რომელიც ცოტნე ჩხეიძემ შეკრებილ საზოგადოებას წარუდგინა. შეხვედრას საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი ანანია, ცაგერისა და ლენტეხის მიტროპოლიტი სტეფანე, რუსთველი მიტროპოლიტი იოანე, სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სადისერტაციო საბჭოს წევრები, პროფესორ-მასწავლებლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. სხდომას სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, სადისერტაციო საბჭოს თანათავმჯდომარე, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე თავმჯდომარეობდა. სადისერტაციო საბჭოს წევრებმა სადოქტორო ნაშრომს მაღალი შეფასება მისცეს და ცოტნე ჩხეიძეს თეოლოგიის დოქტორის აკადემიური ხარისხი მიენიჭა. მინდა მიულოცო ბატონ ცოტნეს შესანიშნავი ნაშრომის წარმოდგენა, დაცვა, დოქტორის ხარისხი და სიხარულით აღვნიშნო ჩვენი სასულიერო აკადემიის წარმატება და ის ფაქტი, რომ ჩვენ სახელმწიფოში ღვთისმეტყველება აღიარებულია როგორც მეცნიერება და ეს მიმართულება თეოლოგიური კვლევის, საღვთისმეტყველო კვლევის არის უმთავრეს ეკლესიაში, იმიტომ რომ უფალი იესო ქრისტე ბრძანებს, რომ სულის გადარჩენა ეს არის შემეცნება მამა ღმერთის და მისგან მოვლენილი ძე ღმერთის. ასე რომ სულის ცხოვრების გზაზე საღვთისმეტყველო კვლევა და სამეცნიერო განვითარება არის უმთავრესი. და ამ მიმართულებით ძალიან სასიხარულოა, რომ ჩვენი ეკლესია მისი უწმინდესობის და უწმუნდარესობის ლოცვა-კურთხევით წინ მიიწევს და წარმატებებს აღწევს. და მინდა ყველას მოულოცო. ეს ვფიქრობ იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენი წმინდა ეკლესიისთვის. შეგემატა თეოლოგიის კიდევ ერთი დოქტორი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ წმინდა ეკლესიას, რომელიც არის 2000 წლოვანი და თვითონ წმინდა მოციქულების მიერ არის დაარსებული, საუკუნეების მანძილზე გააჩნდა საღვთისმეტყველო განათლების სრული სისტემა. ასევე იყო ბოლომდე, ვთქვათ 18 საუკუნეში ანტო კათალიკოს ჰქონდა მშვენიერი სასულიერო აკადემია, სადაც იზრდებოდა ღვთისმთავრები და საერთოდ სულიერი მოღვაწეები, ფილოსოფოსები, მაგრამ შემდგომ მოხდა 19 საუკუნეში ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმება. ეს იყო დიდი უზარმაზარი ტრაგედია ჩვენი წმინდა ეკლესიისთვის. ეს სკოლები გაქრა, ჩვენი მატიანები აღარ იწერებოდა, სწავლა აღარ იყო ქართულ ენაზე და დღეს შემდგომ იყო ათეისტური ეპოქა და დღეს თქვენს ხედავთ, რომ ჩვენ უწმინდესი პატრიარქის დიდი ღვაწლით, დიდი მონდომებით, მოღვაწეობით, რა თქმა უნდა ჩვენი ერის და სასულიერო პირების თანადგომით შეიქმნა სასულიერო აკადემიასთან სრული საღვთისმეტყველო განათლების სისტემა და ამის ნაყოფია სწორედ დღევანდელი დღე და კიდევ ერთხელ ულოცავ ქართულ საზოგადოებას. დღეს შედგა კიდევ ერთი დაცვა დისერტაციისა. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო თემა და დისერტანტი საკმაოდ ესეთი საინტერესო მოხსენებით წარდგა. და ეს მხოლოდ დისერტაციის დაცვა არ არის, აქ არის ძალიან დიდი მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ჩვენ უკვე შეგვიძლია საქართველოს სივრცეში, საქართველოს აკადემიურ სივრცეში თეოლოგიის მიმართულები დისერტაციების დაცვა და ეს ძალიან დიდი მიღწევა და ამაში რა თქმა უნდა პირველ რიგში უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორის ღვაწლი და დამსახურება, რა თქმა უნდა დიდი მოღვაწეობა გაწიეს სემინარი აკადემიის პროფესორ-მასწავლებლებმა, მამა გიორგი ზვიადაძემ და ყველა იმ ადამიანმა, ვინც ხარი დაუჭერა ამ იდეას და უწმინდესის ლოცვა-კურთხევით და ხელმძღვანელობით ეს უკვე ჩვეულებრივ ეს პროცესი მიმდინარეობს და დღეს უკვე მეორე დისერტაციის დაცვა მოხდა. დისერტანტმა სერიოზულად იმუშავა არა მარტო ხელთარსებული წყაროები, არამედ ისი წლომაც შეიძლებოდა ინტერნეტის საშუალებით მოიძია ეს მასალები უცხო ენებზე, ყოფილ ბერძნულზე, სლავურზე, ლათინურზე, ინგლისურ ენაზე გაანალიზა, შეაჯერა და გამოსცა. ეს არის პირველი შეიძლება ან ჯერჯერობით ერთადერთი ეს ნაშრომი, რომელშიც არის თავმოყრილი ეს ქმედებები, სიმბოლო ქმედებები ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა, ცალკეული გახილული კი აქვს წმინდა მამების და პროტესტანტულ სამყაროშიც და კათოლიკურში, მაგრამ ერთად თავმოყრილი ეს არის პირველი ნაშრომი, ვიტყვით, ეკლესიის წიაღში და მას ამიტომ ენიჭება
ასეთი სტატუსი დამხმარე სახელმძღვანელო ბიბლიის შემსწავლებლისათვის და კონკრეტულად აკადემიის სემინარიის სტუდენტებისთვის. ცოტნე ჩხეიძის სადისერტაციო ნაშრომს რუსთველი მიტროპოლიტი იოანე ხელმძღვანელობდა. თემის შემფასებლები კი თეოლოგიის დოქტორი პროფესორი არქიდიაკონი დემეტრე და თეოლოგიის დოქტორი ირაკლი ორჟონია იყვნენ. 2019 წლის 13 ივნისი ოქროს ასოებით ჩაიწერება საქართველოს ეკლესიის ისტორიაში მე ვარ დარწმუნებული, რადგან დღეს ჩვენ მოწმე გავხდით საოცარი სიმაღლის და საოცარი დონის დისერტაციის დაცვისა. პიროვნება ცოტნე ჩხეიძე ფლობს არაერთ ენას, მათ შორის ევროპულ ენებს, ბერძნულ ენას და ბრწყინვალე მკვლევარი გახლავთ. და დარწმუნებული ვარ, რომ ამგვარი დისერტაცია დაამშვენებდა მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტების და აკადემიების დაცვებს. ეს არის ძალიან აქტუალური თემა. კარგად იყო აღნიშნული ამ თემის დაცვის პროცესში, რომ ძველი აღთქმის პერიოდში იყო სიმბოლური მოქმედებები, წინასწარმეტყველები, იგივე მეორდებოდა ახალი აღთქმის ეპოქაში და ეკლესიას ყოველთვის ყავდა და ყოველთვის ეყოლება ისეთი სულიერი მოღვაწეები და სულიერი შვილები, რომლებიც წინასწარმეტყველების ნიჭით იქნებიან დაჯილდოებულები. ამიტომ აი ასეთი ნაშრომი და მისი ასე ვთქვათ ღირებულება ზუსტად ამაში გამოიხატა, რომ ათელფენს აი ამ ჩვენთვის ბოლო დროს კომუნისტური ათეისტური ეპოქისგან შექმნილი სიცარიელის და გარკვეული ასე ვთქვათ აი დეფიციტის შევსებას, რომ ძალიან კვალიფიცირებული და შემაჯამებელი ტიპის ნაშრომი შეიქმნა. კიდევ ერთი ღვთისმეტყველების დოქტორი შეემატა ჩვენს რიგებს, ვულოცავ ბატონ ცოტნე ჩხეიძეს. მისი ნაშრომი მართლაც რო საყურადღებოა და დღეს მე როგორც მისმა ოპონენტმა გამომახვილე ყურადღება რამდენიმე საკითხზე და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო და რასაც ვფიქრობ მომავალში აუცილებლად მოემსახურება მისი ნაშრომი, ეს არის რომ იქ ერთ-ერთ ქვეთავში საუბრობს სალოსის ფენომენზე. დღეს მეტად საყურადღებო თემა, იმიტომ რომ მრავალი ადამიანი მოეძალა ჩვენს ქართულ საქრისტიანოს, ადამიანები, რომლებიც თავად იბრალებენ აი ამ უდიდეს ღვაწლს, არის კატეგორია ადამიანების, რომლებიც ვიღაცას რაცხავენ სალოსად და აი ამ ფორმით მას ემსახურებიან და ადიდებენ და ის ფაქტი, რომ ქრისტეს მიერ სალოსობა და ქრისტეს სალოსობა მოითხოვს უდიდეს ღვაწლს, აი როდესაც ბატონი ცოტნე ჩხეიძის ეს ნაშრომი გამოქვეყნდება წიგნად, მე ყველას ვურჩევდი, რომ აუცილებლად წაიკითხონ, გაეცნონ და ძალიან ბევრი ისეთი განსაკუთრებული პასაჟებია ეგ მოთხრობილი, რომელიც გამოადგება როგორც მომავალ თაობას. უნდა აღინიშნოს, რომ წინასწარმეტყველთა სიმბოლური ქმედებებისადმი მიძღვნილი კომპლექსური ხასიათის ნაშრომები ძირითადად პროტესტანტი მკვლევრების და ეკლესიის მართლმადიდებელი ეკლესიის გარეთ მყოფი მკვლევრების ავტორობითაა ცნობილი. ამდენად საჭიროა ისეთი ნაშრომის წარმოდგენა, სადაც წმიდა მამათა მოძღვრების შუქზე იქნება განმარტებული აღნიშნული ბიბლიური ეპიზოდები და ამ ნიშნით სიახლეს წარმოადგენს ჩემი სადისერტაციო ნაშრომი. ნაშრომის შესრულებისას ჩვენ ვიყრდნობოდით წმინდა იოანე ოქროპირის, წმინდა ბასილი დიდის, ნეტარი იერონიმეს, ნეტარი თეოდორიტეს და სხვა ეკლესიის მამების განმარტებებს. აღნიშნული ბიბლიური ეპიზოდები ასევე ვიკვლიეთ ტექსტოლოგიურადაც და შესაბამისი პარალელური კითხვისები მოვიყვანეთ მასორეტული ბიბლიის, სეპტუაგინტის, ვულგატის და სხვა უცხოენოვანი ბიბლიური კითხვისების. შეხვედრის მონაწილეებმა უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ღვაწლზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს. საქართველოს ეკლესიის მეთაურის ლოცვა-კურთხევითა და პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის ძალისხმევით 2013 წლის 29 მარტს სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში სადისერტაციო საბჭო შეიქმნა. სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა სადისერტაციო საბჭოს თანათავმჯდომარემ პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ შეხვედრაზე ხაზგასმით აღნიშნა, რომ ღვთის უდიდესი წყალობისა და საქართველოს ეკლესიის მეთაურის ძალისხმევისა და საერთაშორისო ავტორიტეტის გარეშე საქართველოში სადისერტაციო საბჭო მართლმადიდებლურ თეოლოგიაში ვერ დაფუძნდებოდა. ამ სიახლით საქართველოს ეკლესიის საჭედმყრობელმა სრულყოფილება შესძინა საღვთისმეტყველო განათლებასა და ქართული საღვთისმეტყველო აზრის აღორძინებას საქართველოში. უდიდესი მნიშვნელობის არის ისიც, რომ ამ საბჭოს თავმჯდომარე უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ბრძანდება. სადისერტაციო
საბჭომ საქართველოში საღვთისმეტყველო სამეცნიერო კადრების მომზადებასა და თეოლოგიის დარგში სამეცნიერო ხარისხის მოპოვებას ჩაუყარა საფუძველი. და ის საქართველოში ერთადერთია, რომელიც ანიჭებს თეოლოგიის აკადემიურ ხარისხს მართლმადიდებლურ თეოლოგიაში. სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლები ერთხმად აღნიშნავდნენ, რომ სასულიერო აკადემია და სემინარია 30 წლიანი არსებობის მანძილზე სრულყოფილ თეოლოგიურ განათლების ცენტრად ჩამოყალიბდა. მე მახსენდება გასული საუკუნის 90-იანი წლები, როდესაც პროტოპრესვიტერი მამა გიორგი მაშინ პრორექტორი და მე დავდიოდით მეცნიერებათა აკადემიაში, რათა სპეციალურად ღვთისმეტყველების მიმართულება ჩაესვათ როგორც დამოუკიდებელი მიმართულება სადისერტაციო საბჭოსთვის და იქ იყო ირონიული სახეები, ღიმილი, რომ როგორ მოახერხებთ თქვენ ამას, როდესაც არ აყავთ თეოლოგები და ნეტავ დღეს იყვნენ ის ადამიანები ცოცხლები და ენახათ რა ხდებოდა აქ. აი ვინც არ უნდა სცადონ, რომ გააფერყრთალონ ის რაც კეთდება სასულიერო აკადემიაში, ამას ვერ მოახერხებით, რომ დღევანდელმა დაცვამ კიდევ ერთხელ თვალნათლივ აჩვენა თუ რა შეუძლია თბილისის სასულიერო აკადემიის იმ წყობრ მუშაობას, რაც აქ ხორციელდება იმ სამივე საფეხურზე ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, დოქტორანტურაზე. დღევანდელი სადისერტაციო საბჭოს სტომაი ერთ-ერთი ნათელი დადასტურება იმისა, თუ რა მაღალ დონეზე ხორციელდება თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში სამეცნიერო კვლევითი მუშაობა. კერძოდ კი სადოქტორო სადისერტაციო ნაშრომების დაცვა. ეს არის მეორე დაცვა თბილისის სასულიერო აკადემიის სემინარიის ისტორიაში და არა მარტო თბილისის აკადემიის სემინარიის ისტორიაში, არამედ საქართველოს ისტორიაში და თვითონ დაცვის პროცესის მაღალ დონეზე წარიმართა და თვით დისერტანტმაც მაღალი ქულა 99 ქულა მიიღო. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის სამეცნიერო პოტენციალი, რომელიც თბილისის სასულიერო აკადემიაში არსებობს, იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ თეოლოგიური სამეცნიერო კადრების მომზადება ერთ-ერთი სამჭედლო იქნება თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია. ჩვენ ვნახეთ დღეს უაღრესი მომზადებულობა სადისერტაციო საკითხთან დაკავშირებით ერთი მხრივ დისერტანტისა, მეორე მხრივ ოპონენტებისა, პაექრობის მისასალმებელი სიცხარე, ასე შემიძლია თქვა, უშეღავათობა და უაღრესი კეთილგანწყობა ერთი მეორისადმი, რაც მანამდეც გამოკვეთილი იყო თბილისის სასულიერო აკადემიაში, იმიტომ რომ შეხვედრები დისერტანტსა და სავარაუდო ოპონენტებს შორის მანამდეც ხდებოდა და ჩვენ ამ დაცვის ამგვარი თვალსაჩინო დემონსტრირებით ისევე როგორც პირველი დაცვისა, რაც რამდენიმე თვის წინ გაიმართა, შეგვიძლია მკაფიოდ ვთქვათ, რომ თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია წარდგება დღევანდელი საზოგადოების და მსოფლიოს სამეცნიერო საზოგადოების წინაშე, როგორც ჩამოყალიბებული საღვთისმეტყველო სამეცნიერო ცენტრი. აღსანიშნავია, რომ სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში სადისერტაციო საბჭოს ჩამოყალიბების შემდეგ თეოლოგიის მიმართულებით სადოქტორო ნაშრომის დაცვა მეორედ გაიმართა. 2015 წლის 13 ივნისს თბილისში დატრიალებული სტიქიური უბედურებიდან 4 წელი გავიდა. უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით სასულიერო პირებმა დაღუპულთა ხსოვნის მემორიალთან მიცვალებულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. მღვდელმსახურებმა გარდაცვლილთა ოჯახის წევრებსა და ახლობლებს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრეს. მე მინდა მიუსამძიმრო ახლობლებს, მიუსამძიმრო სრულიად საქართველოს, ვინაიდან ეს მხოლოდ მის ოჯახის წევრთა ტრაგედია არ არის, ეს არის ეროვნული ტრაგედია და საქართველოს სამოციქულო ეკლესია მარადის ლოცულობს მათი სულების შესაწევნელად და საოხად ღმერთმა აცხონოს, ღმერთმა დაუმკვიდროს მართალთა განსასვენებელი, ღმერთმა შეიწყალოს მათი სულები. სამწუხაროდ ძალიან მძიმე დაღი დაასვა ამან ჩვენს ქვეყანას, ყველაზე დიდი დანაკლისი, რაც ჩვენმა ერმა განიცადა, არის ის 19 ადამიანი, რომელიც ამ ტრაგედიას ემსხვერპლა. ღმერთმა აცხონოს, ღმერთმა შეიწყალოს მათი სულები და ჩვენ საქართველოს ეკლესიის სახელით კიდევ ერთხელ ვუსამძიმრებთ დაღუპულთა ოჯახებს და კიდევ ერთხელ ვუსამძიმრებთ სრულიად საქართველოს
2015 წლის 13 ივნისს ძლიერი წვიმის შედეგად მდინარე ვერ ეადიდდა. მთლიანად დატბორა და გაანადგურა მიმდებარე ტერიტორია. სტიქიას 19 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, 200-ზე მეტი კი უსახლკაროდ დარჩა. დაღუპულებს შორის იყვნენ ზოოპარკის თანამშრომლები, მაშველები და ის ადამიანები, რომლებიც 13 ივნისის ღამეს აღნიშნულ ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. დედაქალაქისთვის მიყენებულმა ზარალმა დაახლოებით 50 მილიონი ლარი შეადგინა. 14 ივნისს სამუშაოებში აქტიურად ჩაერთნენ რიგითი მოქალაქეები. თამარაშვილისა და ვარაზისხევის დამაკავშირებელ გზაზე, ჭაბუა ამირეჯიბის გზატკეცილზე მდებარე კუნძულზე 13 ივნისს დაღუპულთა ხსოვნის მემორიალი 2016 წელს განთავსდა. საგამოფენო ცენტრი ექსპო ჯორჯია ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მე-12 საერთაშორისო გამოფენას მასპინძლობს. აღნიშნული ღონისძიება საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. გამოფენაში 12 ქვეყნის 160-მდე კომპანია მონაწილეობს. პრაქტიკულად კომერციული თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასეთ გამოფენას, ისე როგორც ღვინის პოპულარიზაციისთვის, ისე კონკრეტული გარიგებების დასადებად, იმიტომ რომ აქ არის ბიზნეს სექტორის ურთიერთობის პლატფორმა, აქ არიან იმპორტიორები და დისტრიბუტორი კომპანიები სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული, უშუალოდ ქართველი მწარმოებლები და მათ შეუძლიათ პირადად დაამყარონ კონტაქტები. აქ წარმოდგენილია როგორც ღვინოები, ასევე ის დამხმარე მასალები, ტექნოლოგიები, რაც შეიძლება გამოიყენონ მეღვინეებმა თავის საქმიანობაში, ქართული ღვინის უფრო მაღალხარისხიანად წარმოებაში, ასევე ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ტრადიციულად იმართება კონკურსი ამ გამოფენის ფარგლებში. ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების გამოფენა უკვე 12 წელია ტარდება ექსპო ჯორჯიას ორგანიზებით. გამორჩეულია წლევანდელი გამოფენა იმით, რომ მონაწილეების რაოდენობა არის უპრეცედენტო, 160 ორგანიზაცია მონაწილეობს სოფლიოს 12 ქვეყნიდან. ასევე აღსანიშნავია, რომ მე-11-ად ტარდება უკვე ღვინის საერთაშორისო კონკურსი. გამოფენის ფარგლებში ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების გარდა მევენახეობა მეღვინეობის მანქანა-დანადგარები, სასუქები, შესაფუთი მასალები და სხვა აქსესუარებია წარმოდგენილი. გვაქვს ღვინო გამოტანილი, რომელიც მინდა რომ ნახოთ ხალხმა გასინჯოს, ნახოს, შეაფასოს რა არის, როგორ არის, რჩევა გავიგოთ, ბევრი კონკურსანტი არის, ძლიერი, რომელთაც კარგი ღვინოები აქვს და ერთმანეთს რჩევას გავუზიარებთ. მე უფესლოდ საკურთხევით, ნახოთ, როგორ იქნება, დიდი ღვაწლი და ძალა აქვს და ყველაფერი ჩადებული, მთელი გული და სული აქვს ამ ყველაფრის ჩადებული და ნახოთ. 2017 წელს ავიღეთ ოქროს მედალი, ჩვენმა ღვინო კინძბარაულმა აიღო ოქროს მედალი. 2018 წელსაც ასევე ავიღეთ ვერცხლის მედალი. წელსაც წარმოდგენილები ვართ რამოდენიმე ღვინით. მონაწილეობას ღებულობთ ეგრეთ წოდებულ დეგუსტაციაზე ღვინო კინძმარაულით და ქვევრის ღვინო ქისი ხიხვით. იმედი გვაქვს წელსაც გამარჯვებას მოვიპოვებთ. მევენახეობაში დიდი გამოცდილება გვაქვს, უკვე 21 წელია რაც მევენახეობას მივდევთ და გვინდოდა ჩვენი ბრენდის ღვინო გქონოდა. ამიტომ გვინდა რომ ხალხ წაროდგინოთ კიდევ ერთ-ერთი საუკეთესო და ხარისხიანი მცირე მარნის ღვინო. ღონისძიების ფარგლებში 13 ივნისს გამარჯვებულთა დაჯილდოება გაიმართება. კონკურსზე 91 კომპანიის მიერ წარმოებული ღვინის 3000-მდე ნიმუშია წარდგენილი. აღნიშნული გამოფენა 15 ივნისამდე გაგრძელდება. სასწავლო წლის დასრულების შემდეგ მთელ მსოფლიოში აქტუალურია კითხვა, რომელი უმაღლესი სასწავლებელი ავირჩიოთ განათლების მისაღებად. აღნიშნული საკითხით გამოცემა ქრიშუმ ფოსტიც დაინტერესდა და თემას ვრცელი სტატია მიუძღვნა. წერილის ავტორის აზრით, როცა აბიტურიენტი მომავალ პროფესიას ირჩევს, მისთვის გადამწყვეტი დასაქმების პერსპექტივაა. თუმცა ქრისტიან სტუდენტებს უმაღლესი განათლებისადმი შედარებით განსხვავებული დამოკიდებულება აქვთ. მათთვის უმთავრესი ფაქტორი სულიერი ღირებულებებია და უპირატესობას ანიჭებენ იმ ტიპის ცოდნას, რომელიც უფლის უკეთ შეცნობაში დაეხმარებათ. სტატიის ავტორს მოყავს 2016 წელზე Pew Research Center-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, რომლის მიხედვითაც ქრისტიანულ ოჯახში დაბადებული ყოველი მეხუთე ამერიკელი სტუდენტობის დროს თავს უკვე არც ერთ აღმსარებლობას აღარ მიაკუთვნებს. ამის მიზეზად კი ძირითადად კოლეჯში მიღებულ თეორიულ ცოდნას ასახელებს. მაგალითად ამბობენ, როცა შევისწავლეთ ჩარლზ დარვინის ევოლუციის თეორია, მივხვდი, რომ სამყაროზე ჩემი წარმოდგენა არასდროს
არასწორი იყო. როგორც სტატიის ავტორი აღნიშნავს, სტუდენტობა ადამიანის ცხოვრებაში ყველაზე რთული პერიოდია, რადგან მისი შეხედულება სამყაროზე ბუნდოვანი და ჩამოუყალიბებელია. ამიტომ ხშირად უმაღლეს სასწავლებლებში მიღებული თეორიული ცოდნა უარყოფითად მოქმედებს რწმენაზე. სასულიერო სასწავლებლებში კი ახალგაზრდებს აქვთ საშუალება ყველა საკითხი და პრობლემა ბიბლიურ ჭრილში განიხილონ. მათ ასევე შეუძლიათ ხშირად ესაუბრონ პედაგოგებსა და ლექტორებს, რომლებსაც რწმენასთან მიმართებით მათზე მეტი გამოცდილება აქვთ. ეს კი ჭეშმარიტების შეცნობაში დაეხმარებათ. სტატიის ავტორი ყურადღებას ამახვილებს იმ ფაქტზეც, რომ რატომღაც საზოგადოებაში გავრცელებულია მოსაზრება, თითქოს ქრისტიანულ სასწავლებლებში სწავლების დაბალი ხარისხია, რაც სიმართლეს არ შეესაბამება, რადგან ამერიკის შეერთებულ შტატებში 130 წამყვანი უნივერსიტეტიდან 29 ქრისტიანულია. ამასთან სასულიერო სასწავლებლებში სწავლა ბევრად იაფია და სხვადასხვა სახის სტიპენდიის მოპოვების შანსიც უფრო მაღალი. სტატიის ავტორი აღნიშნავს, რომ უმაღლესი განათლება არ არის მხოლოდ კონკრეტული პროფესიის დაუფლების გზა. ამ დროს ადამიანი უნდა გაიზარდოს სულიერადაც. სასულიერო სასწავლებლები კი ახალგაზრდებს ამის საშუალებას აძლევენ. აერონავტიკისა და კოსმოსური სივრცის კვლევის ეროვნული სამმართველოს განცხადებით, ამ ეტაპზე მზის აქტივობა მინიმალურია. მეცნიერები აღნიშნავენ, რომ ეს მოვლენა 11 წელიწადში ერთხელ ხდება. მათივე თქმით, ამ ფაქტს ბევრი მკვლევარი დიდ მნიშვნელობას არ ანიჭებს, რაც არასწორია, რადგან სინამდვილეში მზის ეს ფაზა არის ერთგვარი მდუმარება დიდი ქარიშხლის წინ. ამ პერიოდის ჩავლის შემდეგ კი მზის ელვარება კიდევ უფრო მეტად აქტიური გახდება. ეს თავის მხრივ მაგნიტური ქარიშხლების გააქტიურებას, კოსმოსური აფეთქებების გახშირებას და ტემპერატურის მკვეთრ მატებას გამოიწვევს. მეცნიერთა აზრით, მაშინ როცა ჩვენს პლანეტაზე გლობალურ დათბობასთან ბრძოლა ისედაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა, ტემპერატურის მატება სიტუაციას კიდევ უფრო გაართულებს.